დღევანდელი იმპულსის პირველი ნაწილი დაეთმობა დაავადებას, რომელსაც ართრიტის ანუ სახსრების ანთების სახელით ვიცნობთ და იგი სხვადასხვა ეტიოლოგიის და სიმპტომების პათოლოგიას აღნიშნავს. ართრიტის ძირითადი ნიშანი სახსრების ტკივილი, მოძრაობისას ან სიმძიმის აწევისას, რაც შეეხება ანთების პროცესს, რომელიც ზოგადად ტკივილით, ტემპერატურის მომატებით და შეშუპებით ხასიათდება, შესაძლოა საერთოდ აღინიშნებოდეს. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებით 2030 წლისთვის ართრიტით დაავადებული 100 მილიონი ადამიანი იქნება და მათ შორის 25 მილიონს შესაძლებლობების საერთოდ შეეწყვდება. ამ თემაზე თბილისიდან ჩვენი პირველი სტუმარი ექიმი რევმატოლოგი თამარ ფარსვანია ჩაგვერთვება, მოგესალმებით. ალბათ რომ თამარ, მადლობა. მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში განმარტოთ, რა არის არცეტი, რა სიმპტომები ახასიათებს და ზოგადად როდესაც არცეტის რამდენიმე სახეობას ზევს საუბრობთ, ვიცით რომ აქ მთელი რიგი დაავადებების არის გაერთიანებული და აი ესო განმარტოთ მაყურებლისთვის. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ თქვენ ინტერეს მეშვეობით მეძლევა საშუალება ვისაუბრო ამ ფართოდ გავრცელებულ პრობლემაზე. როგორც აღნიშნეთ, ართრიტი ეს გაყვავთ სახსრების ანთებით დაავადება. წარმოშობის მექანიზმის მიხედვით ართრიტი შეიძლება იყოს ინფექციური გენეზის, შეიძლება იყოს ანუ ანთებითი, არაანთებითი, დეგენერაციული დისტროფიული და ანუ სხვადასხვა კლასიფიკაცია შეიძლება მიანიჭოს ართრიტს. Но დღეს მაინც акценти ყველაზე გავრცელებულ სამწუხაროდ ყველაზე გავრცელებულ დაავადებაზე რევმატოიდულ ართრიტზე მინდა გავაკეთო, ვინაიდან ართრიტის დაახლოებით 100 ტიპი შეიძლება არსებობს და ვერ ვისაუბრებთ ყველაზე ეს ზედმიწევით დეტალურად. ართრიტის დაყოფა, ანუ გამოწვევი მიზეზის მიხედვით შეიძლება კლასიფიცირდეს ართრიტი, როგორც წვავე დეგენერაციული, როგორც ქრონიკული დეგენერაციული დისტროფიული ცვლილებებით განვითარებული ართრიტი, შეიძლება წვავე ინფექციების შედეგად განვითარებული ართრიტი, ართრიტი ანთებითი თვითონ პროცესების შედეგად განვითარებული, სისტემური დაავადების შედეგად განვითარებული, ნივთიერება და ცვლის, ანუ მეტაბოლიზმის დარღვევის შედეგად განვითარებული ართრიტი. თვითონ ფორმა ართრიტის შეიძლება ტკივილის ხასიათის მიხედვითაც გავმიჯნოთ ერთმანეთისგან. ანუ ეს ტკივილი ახასიათებს, ატარებს ანთებით ხასიათს თუ ატარებს მექანიკურ ხასიათს. ანთებითი ხასიათით მიმდინარე ართრიტებიდან შეიძლება გამოვყოთ რევმატოიდული ართრიტი, ფსორიაზული ართრიტი, ვიღოთ ანკილოზებელი სპონდილიტი, ლუპუს ართრიტი და ასე შემდეგ. საკუთრივ რას წარმოადგენს რევმატოიდული ართრიტი, ხო? რევმატოიდული ართრიტი. აი, როდესაც ართრიტზე ვსაუბრობთ, საკმაოდ დიდია კლასიფიკაცია და ამას ბუნებრივია ერთ გადაცემაში ვერ მოიხსნა. თუმცა არსებობს ალბათ მათ შორის ყველაზე გავრცელებული ფორმები და იგივე თქვენ აქცენტი გააკეთეთ რევმატოიდულ ართრიტზე. მაგრამ რადგან ყველა ეს სახეობა მოქცეულია რაღაცნაირად ერთი დასახელების ქვეშ, ანუ ართრიტის სახელით ვიცნობ, ბუნებრივია მათაც აქვს რაღაც საერთო სიმპტომები, რომელიც ყველა ფორმის გარდა დამახასიათებელია, შემდეგ უკვე კლინიკური ანამნეზის საფუძველზე, დიაგნოსტიკის საფუძველზე ხდება კლასიფიცირება, რომელი ფორმა და შესაბამისად ინდივიდუალურად ალბათ განისაზღვრება სტრატეგიამ კურნალობის და მკურნალობის და მოგვიანებით. ანუ ეტიოლოგიურ გამომწვევი მიზეზიდან გამომდინარე, შემდგომში შეიძლება კლასიფიცირდეს თუ რომელ ჯგუფს მიეკუთვნება ეს თავის კონკრეტული ართრიტი. თუმცა ართრიტის ყველა სახეობისთვის მეტნაკლება დამახასიათებელი ეს საერთო სიმპტომატიკაც არის. რაც წარმოადგენს სახსრების ანთება, შეშუპება, სიცოცხლე, ტკივილი, მოძრაობის შეზღუდვა, შებოჭილობა სახსრებში. ეს მეტნაკლება დამახასიათებელია ყველა ტიპის სახსრების ანთებითი დაავადებისთვის. თუმცა აქაც არის მცირე დეტალები, რითაც შეიძლება მაინც გამოვყოთ შემდეგ, ანუ ქვეტიპირება მოვახდინოთ ამა თუ იმ ართრიტის. მაგალითად, ართრიტი სახსრების ანთებითი დაავადება, რევმატოიდული ართრიტის დროს ესეთი ცალსახად გამოვლინდება დიდი შებოჭილობით, რაც წარმოადგენს ესეთ სპეციფიურ სიმპტომს მხოლოდ რევმატოიდული ართრიტისთვის, დიდი შებოჭილობა, რომელიც ხანგრძლივდება 55 წუთის განმავლობაში. ოსტეოართრიტისთვის კი ესეთი შედარებით ხანმოკლე დროით ვითარდება ეს დიდი შებოჭილობა, გარდა ამისა ძირითადად ის არის მექანიკურ ფაქტორთან დაკავშირებული, ანუ აღმოცენდება ფიზიკური აქტივობის დროს და მოსვენების დროს შესაბამისად ტკივილი და დისკომფორტი ლაგდება მეტნაკლებად, რასაც ვერ ვიტყვით ანთებითი ხასიათის ართრიტების შემთხვევაში, რომისთვისაც არა აქვს მნიშვნელობა ადამიანი ფიზიკურად იწურთება თუ არა, მოსვენებულ მდგომარეობაში საკმაოდ გამოხატულია ის რიგი ჩივილები, რაც ძაღან ვახსენე. ეს არის ტკივილი, შესიება, მოძრაობის შეზღუდვა მკვეთრად სახსრებში,
შებოჭილობა და ასე შემდეგ. აი რევმატოიდული არტრიტზე რომ ვისაუბროთ ხო დეტალურად, აი რა როგორ ვითარდ, როგორ იწყება ეს პროცესი, რა არის გამომწვევი მიზეზი და რა მექანიზმები უკავშირდება რევმატოიდული არტრიტს. რევმატოიდული არტრიტი გახლავთ ავტოიმუნური დაავადება, ან ცოტა განვიხილოთ რას ნიშნავს ხანდმისი მოკლედ ავტოიმუნური დაავადება. ეს არის ადამიანის იმუნური სისტემის მზემგრძნობელობით გამოწვეული რეაქცია, როცა შეცდომით საკუთარი იმუნური სისტემა ვერ აღიქვამს საკუთარ ხელს, უბრალოდ აღიქვამს როგორც უცხო ხსოვს და მის საწინააღმდეგოდ გამოიმუშავებს ანტისხეულებს. შესაბამისად, ამას მოყვება მთელი ის ანთებითი რეაქციების კასკადი, რაც ახასიათებს ზოგადად იმუნურ სისტემას შეჭრილი რაღაც რეაგენტის საპასუხოდ. სამწუხაროდ ეს მომენტი დაღოულია რევმატოიდული არტრიტის დროს, ამიტომ ვერ ხდება ამოცნობა საკუთარი ქსოვილის და ეს ანთებითი მედიატორები ჭარბად გამომუშავდება ამ სასახსრე კომპონენტების მიმართ, როგორიც არის სასახსრე ტილი, მყესიეგოვანი აპარატი, ძლოვანი ქსოვილი და ასე შემდეგ. თვითონ რევმატოიდული არტრიტის განვითარების და გამშვები მექანიზმი შეიძლება იყოს ბევრი რამ: დაწყებული სტრესიდან, სქესთან მეტნაკლებად შეჭიდული, ამიტომ რომ დედრობითი სქესი ადამიანებში მისი გამოვლენის სიხშირე შედარებით მაღალია. გარდა ამისა, ტრავმა, ფიზიკური გადაცება, ოჯახური ანამნეზი, ვისაც დაჭრთული ოჯახური ანამნეზი აქვს, ან ოჯახის წევრი, ვინც კი ავადობს მეტნაკლებად, რევმატოიდული იქნება თუ სხვა ესეთი ავტოიმუნური დაავადებების მიმდინარე პრობლემით, მაშინ რა თქმა უნდა, რევმატოიდული არტრიტის გამოვლენის სიხშირე მსგავს პაციენტში შედარებით მაღალია. თვითონ რევმატოიდული არტრიტისთვის აი დამახასიათებელი ესეთი ეს თქო სპეციფიურადაც ახასიათებს უფრო წვრილი სახსრების დაზიანება, რაც განასხვავებს მას მთელი რიგი სხვა ტიპის რევმატოიდ. აი ეგ მინდოდა მეკითხა ზუსტად, რომ არტრიტის შემთხვევაში არის ესე კონკრეტული სელექცია, კონკრეტული სახსრების ფუნქციონალური თავის ორგანიზმოისთვის. მეტნაკლებად აი შერჩევითად აზიანებს წვრილ სახსრებს, ეს არის მისთვის საყვარელი, ეს არის მაჯის სახსრები, მტევნის წვრილი სახსრები, პროქსიმალური ფალანგთაშორის სახსრები. განსხვავებით სხვა დაავადებებისგან, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ რევმატოიდული არტრიტი აზიანებს მხოლოდ წვრილ სახსრებს. ხო, ეს არის სისტემური დაავადება, აზიანებს წვრილ სახსრებს და გარდა სახსრების და აქვე მინდა დამამდვირი სტერეოტიპი, რომ არტრიტი ზოგადად მხოლოდ სახსროვან პრობლემას წარმოადგენს და ამის ცალსახა მაგალითი გახლავთ სწორედ რევმატოიდული არტრიტი, რომლის დროსაც შეიძლება ჩართული იყოს ამ პროცესში სხვადასხვა სისტემა, ამიტომაც სისტემურ პრობლემებს განეკუთვნება, როგორიც არის გულის საფრთხის სისტემა, სასუნთქი სისტემა, კანი, მხედველობის სისტემა და სხვა. მოკლედ განვიხილოთ სახსრის ეს ანთებითი დაავადება არა როგორც ცალკე აღებული პრობლემა, არამედ სისტემური პრობლემა, რომელიც კორელირებს მაგალითად სხვადასხვა სისტემებთან. აი, შესაბამისად, ფოტო მოგვენებით ვთავაზობთ გართულებებს და როგორ შეიძლება გართულდეს არტრიტი, მაგრამ მანამდე ბუნებრივია, მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს აი ამ მრავალი სახეობის დიფერენცირება. ანუ როგორ განვითარდეს რომელი სახეობის, ეხლა თქვენ რაზეც საუბრობთ, ეს სიმპტომები ანამნეზის საფუძველზე ბუნებრივია მიიღება იმ პაციენტისგან ინფორმაცია, მაგრამ იგი საჭიროებს დეტალურ კვლევას. და ეს კვლევა რა სახის შეიძლება იყოს, ანუ რა ტიპის კვლევები ტარდება იმისთვის, რომ ზუსტად განსაზღვროთ რევმატოიდული თუ სხვა სახის არტრიტი. მოგახსენებთ. პირველ რიგში სანამ გადავიდოდე იმუნოლოგიურ და კლინიკურ ინსტრუმენტალურ კვლევებზე, არ შემიძლია ხაზი არ გაუსვა ოჯახურ ანამნეზს და სხვა გარემო ფაქტორებს, რამ განაპირობა ეს, ანუ იმისთვის, რომ გავვიჩინოთ ეს რაღაც განსაკუთრებული პრობლემა, ანუ რევმატოიდული არტრიტია თუ სხვა გენეზის არტრიტები. ამისთვის ასევე ჩაშლა ხდება მეტაბოლური გენეზის არის, როგორც წეღან აღნიშნე, თუ სხვა ანთებითი დაავადებებიდან გამომდინარე, ხო? ჩვენ საბედნიეროდ გვაქვს ის ყველა ის იმუნოლოგიური კვლევა, რაც დაადასტურებს რევმატოიდული არტრიტის არსებობას. და რაც გვეხმარება სწორედ იმაში, რომ გავმიჯნოთ ეს რევმატოიდული არტრიტის სხვა ტიპის არტრიტებისაგან. ეს არის იმუნოლოგიური კვლევები, ეს გახლავთ ინსტრუმენტალური კვლევები, დაწყებული ულტრასონოგრაფიიდან დასრულებული სახსრების მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფიით. რაც შეეხება იმუნოლოგიურ კვლევებს, ეს მოიცავს როგორც რუტინულ კვლევებს დაწყებული სისხლის საერთოდან დამთავრებული, მაგალითად სპეციფიური იმუნოლოგიური კვლევებით, რასაც აქტიურად ვიყენებთ რევმატოლოგიები ჩვენ სამედიცინო პრაქტიკაში. და გართულებებზეც რო ვისაუბროთ, თამარ, როგორ შეიძლება გართულდეს თუ არ მივაქცევთ ყურადღებას და გასაგებია მოძრაობის შეზღუდვა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ტრიგერია, ანუ რის გამოც ადამიანები მიდიან ექიმთან და
ვერ დატოვებენ ამ მდგომარეობას უყურადღებოდ, თუმცა გარკვეულწილად ხშირ შემთხვევაში უგვიანდებათ ეს ვიზიტიც და ცდილობენ რაღაც კი ბატონო რაღაცნაირად გადაიტანონ ეს მდგომარეობა და მათ შორის კი უ გამაყუჩებლებით ასე შემდეგ. ანუ როგორ შეიძლება გართულდეს დაავადება? ზოგადად რევმატოიდური ართრიტების მართვა არის ესეთი ქრონიკული პროცესი. ეს არ არის რომ რაღაც დღეს ხანმოკლე მკურნალობა ჩაიტაროს პაციენტმა და პრობლემა ავადდეს. ვინაიდან მიეკუთვნება ქრონიკული დაავადების რიცხვს, საჭიროა ჩივილების აღმოცენების შემთხვევაში პაციენტმა აუცილებლად მიმართოს რევმატოლოგს, რომ რევმატოლოგმა მერე ჩაატაროს ადეკვატური კლინიკური ინსტრუმენტალური კვლევები და შესაბამისი მკურნალობაც დაინიშნოს. ჩვენი რევმატოლოგების მთავარი მიზანი არის სწორედ ამ ქრონიკული ტკივილის მართვა, იმ შეუქცევადი პროცესების მინიმუმ შეჩერება და მინიმალიზაცია, ესე ვთქვათ, რასაც მიუყვავთ შემდეგ მაგალითად ართროპროთეზირებამდე, ხო? ანუ გეგმიურად პაციენტი უნდა იმყოფებოდეს რევმატოლოგის მეთვალყურეობის ქვეშ, რომ რევმატოლოგმა პაციენტთან ეს კოლაბორაციით შეძლოს მართვა ჯერესერთი ტკივილის მართვა დაავადების და საბოლოოდ ეს მართვა განაპირობებს, რა თქმა უნდა, იმ კეთილ საიმედო გამოსავალს, რომ დაავადების პროგრესირება შეფერხდება და რა თქმა უნდა შევაფერხებს პროგრესირებასთან ერთად იმ შეუქცევად ცვლილებებს, რაც შეიძლება გამოიწვიოს რევმატოიდურმა ართრიტმა კონკრეტულად, რადგან მას ეყვაქვს დღეს აქცენტი. და ბოლოს ამარი თქვენ ირჩევა მაყურებელს და როგორი უნდა იყოს ცხოვრების წესი იმ ადამიანისთვის, ვისაც დაუდგინდა ეს დიაგნოზი? რა შეზღუდვები აქვს მას, თუნდაც იგივე ალიმენტური ფაქტორი, ანუ ყებასთან დაკავშირებული ფაქტორი და რა შეიძლება მისთვის და რა არის უკეთესი? რასაც პირველია ვიწყებ ცხოვრების ჯანსაღი წესის პროპაგანდით, ესე ვთქვათ, რა თქმა უნდა, თამბაქოს მოწევა, ალკოჰოლი მაქსიმალურად უნდა იყოს შეზღუდული. თქვენ წეგან ახსენეთ მეტაბოლური ართროპათიები, ანუ ართროპათიები, რასტიტები, რომელიც პირდაპირ კავშირშია საკვებ პროდუქტების მიღებასთან და ეს ძირითადად ალბათ პოდაგრის წილში შეიძლება განვიხილოთ. ასეთი პაციენტი პოდაგრული ართრიტის მქონე პაციენტები აუცილებლად უნდა იმყოფებოდნენ კაცრ დიეტაზე, ანუ პურინების შემცველი საკვები პროდუქტები უნდა შეზღუდონ მათ მაქსიმალურად. პოდაგრული ართრიტი არის ის დაავადება, რომელიც შეიძლება საკუთრივ, ანუ თვითონ პაციენტმა მართოს ძალიან მარტივად ამ დიეტის მკაცრი დაცვით. და ექიმი შემდგომ რასაკვირველია, ურინების შემცველ პროდუქტებს ალკე დიეტა არსებობს, გადასცემს ხოლმე პაციენტს და რა თქმა უნდა ამ ესეთი ხორც პროდუქტების, ურინების ალკოჰოლის გასაკუთრებით ლუდი შემცველი პროდუქტების აკრძალვით მენეჯმენტი ხდება ამ პრობლემის. თუმცა სხვა სახის ართრიტებს რაც შეეხება, სხვა სახის ართრიტების შემთხვევაში ეს წესი მაინც ზოგადია და ახაც ცელდება ცხოვრების და ჩანსაღი წესი, აუცილებლად უნდა ვებრძოლოთ ჭარბტონას, რასაც განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს დეგენერაციულ დისტროფიული ართრიტების განვითარებაში. ცალსახად წონის კლება, წონის კორექცია, სურვა, ფიზიკური აქტივობა სასიკეთოდ მოქმედებს ნებისმიერი ტიპის ართრიტებზე და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, არ აუცილებლად უნდა იყოს ჩართულობა ექიმის, ანუ გეგმიური გადამოწმებები, როგორც ხდება მინიმუმ სამთვეში ერთხელ, თუ ის არის რევმატოიდული ართრიტით დაავადებული, უნდა იმყოფებოდეს ექიმთან ვიზიტზე და სხვა სასარგებლო რჩევებს, ანუ საჭიროებისამე უკვე სხვა სასარგებლო რჩევების მიცემა შეიძლება. სპორტი, აქტიური ცხოვრების წესი და ამ შემთხვევაში როგორ ოდით არის ნაჩვენები? რა თქმა უნდა, ის ფაზაში ხან წვავე ანთებითი პროცესი როცა არის სახლოვანი კომპონენტებსა, ანთებადია შეშუპებული, ტკივნეული მოძრაობა შეზღუდული, ცალსახად არ შეიძლება მაშინ ფიზიკური დატვირთვა, ვინაიდან ეს აღრმავებს ამ პროცესს. რა თქმა უნდა, რემისიას ეძახით, ანუ უსიმპტომო პერიოდში. ზოგადად ცხოვრების წესად უნდა იქცეს ეს ფიზიკური აქტივობა, თუმცა არა ამ ართრიტის გამწვავების ფაზაში. დიდი მადლობა. თამარს საინტერესო რჩევებისთვის, იმედი ვარ, საყურებელი გაითვალისწინებს ის ადამიანები, ვისაც განსაკუთრებით ეს პრობლემა აწუხებს და ვისაც არ აწუხებს, აღნიშნოთ, რომ ზოგადად ფიზიკური აქტივობა ძალიან მნიშვნელოვანია. ერთი წინ და დავამატო, მე ძალიან მოხარული ვარ იმ ფაქტით, მოგესალმებით, რევმატოიდული დაავადებები, ქრონიკული დაავადებების ჯგუფს მიეკუთვნება, მაგრამ მოხარული ვარ იმ ფაქტით, რომ მოკლედ 21 საუკუნის მედიცინა, მსოფლიო რევმატოლოგია, რევმატოლოგია ესე აქტიურად არის ჩართული ამ ქრონიკული დაავადებების, რევმატოლოგიური დაავადებების ესე
ოპტიმალური პაციენტის სურვილი და პაციენტის განწყობას მნიშვნელოვანია. მაგრამ ოპტიმალური, ესე მართვის ოპტიმალური ძების მიღებაში, ძიების პროცესში საკმაოდ აქტიურია. დიახ, მაგრამ ბევრი რამ პაციენტებს არის დამოკიდებული თუ როგორ გაითვალისწინებ იმ რეკომენდაციებს, რომელსაც ექიმები აძლევენ. ერთობლივი შრომა გვაძლევს. დიდი მადლობა თამარ, დაგემსჯელობები წარმატებებს გისურვებთ, შეგახსენებთ იმპულსის შეკითხვას ექიმი რევმატოლოგი თამარ ფარცვანი პასუხობდა, ახლა კი შემდეგი თემა.